თარგმანება იმათეს სახარებისაი თავიკო. სიტყვა ესე და შერავიდა იგი კაფარნაუმ მოუხდა მას ასისთავი, ევედრებოდა მას და ეტყოდა, უფალო მონაი ჩემი დაცემულ არს სახლსა შინა ჩემსა განრგვეული და ფრიადი გუემების 8-6. თარგმანი კეთროანი იგი ზემოწერილი მოუხდა უფალსა, გარდა მოვიდოდა რაიმთით, ხოლო ასისთავი შესვლასაოდენ მისსა კაფარნაუმ. რაისათვის უკვე არცა იგი, არცა ესე აღვიდეს მთად. არა თუ დებებისათვის, ნუ იყოფინ. არამედ უმეტესისა კრძალულებისათვის, რაითა არა ჟამსა მას მოძღვრებისა მისისასა საწყინოდ ექმნენ მას. ხოლო მოუხდა რაიასის თავი ესე ეტყოდა, უფალო მონაი ჩემი დაცემულ არს სახლსა შინა ჩემსა განრგვეული და ფრიადი გუემების. ვიეთნი მეიტყვიან ვითარმედ არა მოყვანებისა მისთვის ყრმისა მის ეტყვის ესრეთ, რაითა აუწყოს, ვითარმედ ამისთვის ვერ უძლო მოყვანებად, რომელ მძიმითასნებითა შეპყრობილიყო. ხოლო მე ვიტყვი ვითარმედ ესეცა ფრიადისა მის სარწმუნოებისა მისისა სახე არს რამე თუ ესოდენ გულსავსე იყო, ვითარმედ კმა არს ბრძანებაი, ხოლო მეუფისაი აღდგინებად განრღვეულისა მის, ვიდრეღა არცა თუ სახმარიჩინა აღებაი და წინაშე მისსა მიყვანებაი. ვითარ იგი ქმნეს მათ, რომელთა განრღვეული იგი სართულით გარდაუტევეს, რამე თუ უმეტეს იყო ამისი, ვიდრეღა მათი სარწმუნოებაი. იხილეთ უკვე ვითარ შეიწყნარა იგი უფალმან და რომელ სხვაი არღასა და ექნა, რაც აღასრულა, რამე თუ მარადის გონება სამვედრებელთა მისთასა მიხვის, ხოლო აქა უმეტესიცა აჩვენა და არა განკურნებაი, ხოლო აღუთქვა, არამედ მისლაიცა სახედ მისა. და ესე ამისთვის ქნა, რაითა გულისხმა გვიყოს სათნოებაი ასის თავისა იმის, რამე თუ უკვე თუმცა არა ესრეთ ეთქვა, ვერ მცა გუეცნა სიკეთე კაცისა იმის. ხოლო ესე საქმე ქანანელისა მის დედაკაცისაზე წინააღმდგომად ქნა, რამე თუ აქა არა უწოდდა მისვლად და თავით თვისით მოსწრაფე არს მისვლად და კურნებისა მის მიცემად, რაითა საცნაურყოს ასის თავისა მის სარწმუნოებაი და ფრიადი სიმდაბლე. ხოლო ქანანელი იგი ევედრებოდა ღმერთსა და ყოვნი და უფალი მიცემად თხოისა მისისასა და უჯეროდ სახელსდებდა მინიჭებად მის და კურნებისა მის, რამე თუ მკურნალი არს ბრძენი და ღონიერი და მრავალსახეთ კურნებს სულთან. აქა უხვად მინიჭებელობითა განაცხადა სარწმუნოებაი ასის თავისა იმის და კვალად მუნდა ყოვნებითა მით და მგსინვარეთ მიგებითა გუაუწყა სარწმუნოებაი დედაკაცისა იმის. ეგრეთვე აბრაჰამის ზედა ლოთისა იქნა, რამე თუ აბრაჰამს გამოუცხადა დაქცევა იგი სოდომელთაი, რაითა საცნაური იქნა საზომი სიყვარულისა მისისაი, ვითარ მხურვალედ ევედრებოდა სოდომელთათვის, და კვალად ლოტს არარაი აუწყეს ანგელოზთა მათ, რაითა გამოჩნდეს უცხოთ მოყვარებისა მისისა სათნოებაი. იხილეთ უკვე რასა ეთქვის ასის თავი იგი. სახარებაი, უფალო არა ღირს ვარ მე, რაითა მცა სართულსა ჩემსა ქვეშე შემოხვედ 8. თარგმანი ვისმინოთ მორწმუნენო, რომელნი ესე ქრისტეს შევიწყნარებთ, რამე თუ შესაძლებელ არს რაცსა შეწყნარება იმისი. ვისმინოთ და ვბაძვიდეთ მას და ესე ვითარითავე მოსწრაფებითა შევიწყნაროთ, რამე თუ ოდეს გლახაკი შევიწყნაროთ, ხშირი და შიშველი, ქრისტესა შევიწყნარებთ სახეთ ჩვენ და. სახარებაი, არამედ სიტყვით ხოლო თქულ და განიკურნოს მონაი ჩემი 8. თარგმანი ხედავა ვითარ მსგავსად კეთრონისა მის ესეცა ჯეროვნად ეთქვის, რამე თუ არა ხრქვა, თუ ევედრე ღმერთსა ანუ ილოცე, არამედ თქუ სიტყვით. ჩვენცა მარადის ესრეთ ვიტყოდით, უფალო სული ჩემი დაცემულ არს ცოდვათა შინა განრღვეული და ფრიადი გუემების მძლავრებისაგან ნებათა ისა, თქუ სიტყვითად და განიკურნენ უკურნებელნი იგი წყლულებანი მისნი. უკვე თუ გულითა მხურვალითა და სარწმუნოებითა შეუორგულებელითა მოუწყინებელად ესრეთ ვევედრებოდით, გურქვას ჩვენ სახიერმანმან,
წარვედ და ვითარცა გრწმენა გეყავ შენ. მათე 8:13 წახ არებაი, სიტყვით ხოლო თქულ და განიკურნოს მონა იგი ჩემი. რამე თუ მეცა კაცი ვარ ხელმწიფებასა ქვეშე და მქონან ჩემ ქვეშე ერისაგანი, და ვფრქვი მას, წარვედ. და წარვიდის და სხვასა მოვედ. და მოვიდის და მონასა ჩემსა ქმენესე. და ქმნის. ეს მარაი ესე იესოს დაუკვირდა და hrქვა ერსა მას, რომელნი მისდევდეს მას. ამენ გეტყვით თქვენ, არცა ისრაელსა შორის ესოდენი სარწმუნოება იპოვე 8:10. თარგმანი რაიმცა იყო უზეშთა ეს ამის სარწმუნოებისა, ვინაიდან თავად საუფალსა დაუკვირდა იგი და ერსა მას სახედ მისცა საქმე იგი მისი, რაითა ბაძვიდნენ მას. ხედავა ვითარ რომელთაცა წამეს ხელმწიფება იმისი და რწმენა ძალი და უფლება იმისი, ყოველნი ქების აღირსი ქმნეს. პირველ ამისა განუკვირდებოდა ერსა მას მოძღვრება იმისი, რამე თუ იყოს სწავლა იგი მისი მათა მიმართ, ვითარცა იგივის ხელმწიფება იაკუნ, მათე 7:28-29 და არარაი ამასზე დააბრალა. არამედ უფრო ისად გარდამოიყვანა მთით თავისათვის ისა თანა და წინაშე მათსა კეთროანი იგი განწმიდა და სამტკიცებელად გულის სიტყვისა მის მათისა. კვალად კეთროანი იგი იტყოდა, უკვე თუ გინდეს, ძალგიც განწმედაი ჩემი. და არ აბრალა, არამედ დაამტკიცა სიტყვა იმისი და hrქვა, ნებავს განწმიდნი, და კვალადაც თქვა ასის თავმან ამან. სიტყვით ხოლო თქულ და განიკურნოს მონა იგი ჩემი. და განუკვირდა უფალსა სარწმუნოება იმისი და თქვა, არცა თუ ისრაელსა შორის ესოდენი სარწმუნოება იპოვე. ესენი უკვე ესრეთ საქებელი ქმნეს, ხოლო მართა ვინაიდან არარაი ესრეთ თქვა, არამედ ეტყოდა, ვიცი რამე თუ რაიცას თხოვ ღმერთსა, მოგცეს შენ ღმერთმან იოანე 11:22 არა ხოლო თუ ქებისა არა ღირს იქმნა, არამედ მეცნიერღა თუ იყო და საყვარელ და ფრიად მოსწრაფე მსახურებად უფლისა, გარნა შეღრისხნაცა და განხმართა ცდომილი გულის სიტყვა იმისი, რამე თუ ეტყოდა, არა გარქვა შენ ვითარმედ, უკვე თუ გრწმენეს იხილოდიდება ღმრთისაი, იოანე 11:40. რომელ ესებრალობა იყო, ვითარმცა არღა კეთილად ხრწმენა. და კვალად ოდეს იგი ეტყოდა ვითარმედ, ვიცი რაიცას თხოვ ღმერთსა, მოგცეს შენ ღმერთმან, განაყენებდა ესე ვითარისა გულის სიტყვისაგან და გულის ხმაბუყოფდა, ვითარმედ არა სახმარ არს მისდა თხოვაი, არამედ იგი თავადი არს წყაროი კეთილთაი. ამისთვის hrქვა, მე ვარ აღდგომაი და ცხოვრებაი. იოანე 11:25 ესე იგი არს ვითარმედ არა სახმარ არს ჩემდა მოცემად ძალიზე გარდამო, არამედ უფალი ვარ ყოფად, რაიცა მენებოს. ხოლო აქა ვინაიდან ასის თავმან მან ესოდენი წამა ხელმწიფება იმისი, აქო და უაღრესად ყოვლისა მის ერისა გამოაჩინა და ღირსყო სასუფეველსა ცათასა და სხვათა ბაძვად მისისა სათნოებისა მოუწოდა, ვითარცა იტყვის მახარებელი, ვითარმედ, hrქვა ერსა მას, არცა თუ ისრაელსა შორის ესოდენი სარწმუნოება იპოვე. საცნაურ არს უკვე, ვითარმედ რომელი იგი გულისხმაყო დიდი ხელმწიფებაი და ძალი მისი, ესე ექმნა მიზეზ სარწმუნოებისა და სასუფეველისა და სხვათა მათ კეთილთა. რამე თუ არა თუ სიტყვით ხოლო აქო, არამედ უძლურება იცა იგი მონისა მისისაი განკურნა და ნიჭი დიდი აღუთქვა მას, რამე თუ იტყვის. წახ არებაი, ხოლო გეტყვით თქვენ რამე თუ მრავალ ნიმზის აღმოსავალით და დასავალით მოვიდოდიან და ინახიდგმიდან აბრაჰამის თანა და ისაკის თანა და იაკობის თანა სასუფეველსა ცათასა. ხოლო ძენი იგი სასუფეველისანი განითხინენ ბნელსა მას გარესკნელსა. მონიხოს ტირილი და ხრჭენა იკბილთაი. და hrქვა იესო ასისთავსა მას, წარვედ და ვითარცა გრწმენა გეყავ შენ.
და განიკურნა მონა იგი მისი მას დღესა შინარვა 11:13. თარგმანი, ვინაიდან ლუკაც ახსენებს ამას სასწაულსა და მცირედრე შეცვალებულად იტყვის, რაითა არავინ თქვას, თუ ურთიერთას წინააღმდეგებიან ჯერ არს ამისი განმარტებაი. ვითარ უკვე იტყვის ლუკა. ვითარმედ, შევიდა იესო კაპერნაუმთ. და ასის თავისა ვისმე მონა ისნეულიყო და მიახდა აღსრულებად, რომელი იყო მისა პატიოსან. და ესმა მას იესოსთვის და მიავლინა მისა მოხუცებულნი ჰურიათანი ვედრებად მისა, რაითა მოვიდეს და განკურნოს მონა იგი მისი. ლუკა 7:1-3, ხოლო მათე იტყვის ვითარმედ, თავით თვისით მოუხდა ასის თავი იგი და ევედრა. თქვენს ვიეთმე ვითარმედ, სხვაი არს ესე და სხვაი არს იგი, რაღაცა თუ მსგავსებაი აქვს, რამე თუ მისთვის ჰურიანი იტყვიან ვითარმედ, შესაკრებელი მან აღმიშენა ჩვენ, ლუკა 7:5, ხოლო ამისთვის თქვა უფალმან ვითარმედ, არცა თუ ისრაელსა შორის ესოდენი სარწმუნოება ივპოვე. და სხვა სამრავალსა იტყვიან, რაითამცა გამოაჩინეს, თუ არა ერთისათვის არს ორთავე მახარებელთა სიტყვაი. ხოლო მე ვიტყვი ვითარმედ, ერთ არს ასის თავი ესე, ორთავე მიერთქუმული და ესე სიტყვაი ჭეშმარიტ არს. ვითარ უკვე მათე იტყვის ვითარმედ, იგი თვით მივიდა იესოისა, ხოლო ლუკა იტყვის ვითარმედ, სხვანი მიავლინა. მე ესრეთ გულისხმობ, ვითარმედ ლუკა ლიქნის სიტყვაობასა მას ჰურიათასა მოასწავებს, რამე თუ ესმა რაიასის თავსა მას უფლისა მოსლვაი, ენება მისლვაი, ხოლო ჰურიანი ლიქნიდეს მას და ეტყოდეს, ნუ შრომასა შეიმთხვევ, ჩვენ წარვიდეთ და მოვიყვანოთ იგი. და დააყენეს იგი მისლვად. ამისთვის წაიხილენ სიტყვანი იგი ლიქნისა მათისანი, ვითარ ეტყოდეს უფალსა ვითარმედ, უყვარს ნათესავი ჩვენი და შესაკრებელი მან აღმიშენა ჩვენ. არცა თუ იცოდეს, თუ ვინაი ჯერ იყო ქება იმისი, რაითამცა ეთქვა ვითარმედ, ენება მოსლვაი თავით თვისით, არამედ ჩვენ დავაყენეთ იგი მწუხარებისა მისთვის, რომელი შეემთხვია მას, რაითამცა ესრეთ გამოაჩინეს სარწმუნოება იმისი. ხოლო მათ ესე ვითარი არა ითქვეს, რამე თუ შურისაგან არა ენება სარწმუნოებისა მისისა გამოცხადებაი, არამედ ფარვიდეს მას, რაითა არა დიდად შეჰრაცხოს იგი უფალმან, რამე თუ შემძლებელ არ შურის სრულიად დაბნელებად გონებისა. გარნა მხედველმან მან გულთამან და მეცნიერმან და ფარულთამან თვინიერ მათისაცა უწყებისა აქო გონებაი კაცისა იმის, ვითარცა ლუკავე განხმარტებს სიტყვასა ამას, ვითარმედ, იესო წარვიდა მათთანა. და ესმა რაიასის თავსა მოსვლა იმისი მიავლინა მეგობარნი და hrქვა, უფალო, ნუ მოშურები, რამე თუ არა ვარ ღირს რაითა სართულსა ქვეშე სახლისა ჩემისასა შემოხვიდე, რომლისაგან არცა თავი ჩემი ღირს ვიჩინე მისლად შენდა. ლუკა 7:6-7 აქამდე იტყვის ლუკა. ხოლო ამისა შემდგომად ეუწყარა მოსლაი უფლისაი, აღდგა და თავით თვისით მიეგებლოდა და hrქვა მას. უფალო, არა ღირს ვარ, რაითამცა სართულსა ქვეშე ჩემსა შემოხვედ, არამედ სიტყვით ხოლო თქურ და განიკურნოს მონა იგი ჩემი და შემდგომი ამისი, ვითარცა მათე წამოიტყვის. ხოლო რომელ ლუკა მისი იგი მისლვაი არა თქვა, არცა მათე, ჰურიათა მივლინებაი, ესე არა ურთიერთას წინააღმდგომაი არს, არცა ცილობაი, ნუ იყოფინ. არამედ უფრო ისად თითოეულისა მეორისაგან დაკლებულისა აღსრულებაი. და კვალად რომელ მათე იტყვის ვითარმედ თქვა იესო, არცა თუ ისრაელსა შორის ესოდენი სარწმუნოება იპოვე და ამით გამოაჩინა, ვითარმედ არა ისრაელთაგანი იყო იგი, არამედ კეისრისა მიერ მივლინებულთა მათასის თავთაგანი, ანუ ხრომი, ანუ ბერძენი. ხოლო ლუკა იტყვის ვითარმედ, hrქვის ჰურიათა, რამე თუ უყვარსო ნათესავი ჩვენი და შესაკრებელი მან აღმიშენა ჩვენ, არცა ესე წინააღმდგომი რაიმე არს, რამე თუ იგიცა ამასვე მოასწავებს, ვითარმედ არა ჰურიათაგანი იყო,
არამედ უყვარდა ნათესავი იგი და აღუშენა მათ შესაკრებელი. ხოლო გულისხმა ყავთ თითოეული სიტყვა იმისი, რაოდენითა სიმდაბლითა და სარწმუნოებითა სავსე არს. შორს იყო იგი ზუაობისა მისგან და ან პარტავანებისა მთავართა ისა, ვითარ იგი წერილ არს იოანეს თავსა შინა სამეუფოისა მის კაცისათვის, რომლისა ძესნეულ იყო, ვითარმედ იტყო და რაითა მივიდეს და განკურნოს, მოვედ პირველ მოსიკუდით ღრმისა მის. იოანე 4:49 არამედ ამან არა ესრეთ თქვა, რამე თუ ფრიადი აქ უნდა სიმდაბლე და სარწმუნოებაი. ამისთვის არცა უფალსა ეტყო და მისვლად, არცა უძლური იგი მიიყვანა მისა, არამედ ხრქვა, სიტყვით ხოლო თქურ და განიკურნოს. და ფრიადისა სიმდაბლისაგან პირველად არცა თუ მოელოდა, თუ ღირს ყოს იგი უფალმა სიტყვად მისა. ვინაითგან უკვე იხილა, რამე თუ ენება უფალსა მისვლაი, მაშინ ხრქვა, სიტყვით ხოლო თქურ და განიკურნოს. რამე თუ ეშინოდა უფლისა მიყვანებად სახეთ თვისა სიტყვითა ფრიადისა სიმდაბლისაითა. იხილია გონიერება იმისი. ამისთვის სამართლად აქო უფალმა სარწმუნოება იმისი და უაღრესად გამოაჩინა ყოვლისავე კრებულისა ჰურიათა ისა და მონა იგი განკურნა და ღირსად სასუფეველისა გამოაჩინა. რამე თუ ვინაითგან მან შეწყნარებაცა უფლისა სახეთ თვისა უღირსად შეჰრაცხა თავითვისი, უფალმან ღირსად სასუფეველისა გამოაჩინა იგი და თანამკვიდრად აბრაჰამისა. თქვეს ვიეთმე ვითარმეთ, რად არა კეთროანიცა იგი ზემოწერილი ღირს იქნა ესე ვითარსა ქებასა, რომელმან უმეტესიღა სარწმუნოებაი აჩვენა? რამე თუ არცა თუ ესე თქვა მან ვითარმეთ, სიტყვით თქვა არამედ უაღრესად, უკვე თუ გინდეს მათერვა 2, ოდენო ვითარცა წინა ისწარმეტყველი იტყვის ვითარმეთ, ყოველივე რაიცა უნდა ქმნას 3. გარნა გულისხმა ყავთ, ვითარმედ იგიცა შემსგავსებულად თვისისა სარწმუნოებისა საქებელი ქმნა. ამისთვის მიხო ხელი თვისის ახიერმა და ხრქვა, ნებავს განწმიდენი და მერმე ხრქვა, შეწირე შესაწირავი შენი საწამებელად მათ და ესე იგი არს შენ ამხილო მათ და პირი დაუყო სარწმუნოებითა შენითა. და კვალად კეთროანი იგი ჰურიათაგანი იყო, ხოლო ასის თავი ესე წარმართ. და არა ერთ იყო მაშინ ჰურიისა მის სარწმუნოებაი, რომელსა თანანადებად ედვა ესე და წარმართისა უფროისად ხელმწიფებასა შინამყოფისაი, მოსვლად სარწმუნოებად და ვითარ იგი მას რწმენა ესრეთ ძლიერად და მტკიცეთ, რამე თუ გულისხმა ყოფლება იმისიცათა შინა და ქვეყანასა ზედა და ცნა, ვითარმედ ესრეთ ხმორჩილობენ მას სნებანი და სიკვდილი, ვითარ იგი ერჩდეს მას მხედარნი. ამისთვის იტყვის, რამე თუ მე კაცი ვარ ხელმწიფებასა ქვეშე, ესე იგი არს ვითარმედ, მე კაცი ვარ ხელმწიფებასა ქვეშე სხვათასა, ხოლო შენ ღმერთი ხარ, არავისა ხელმწიფებასა ქვეშე. აც უკვე თუ მე, რომელი ესე კაცი ვარ დამონებული ხელმწიფებასა მეფეთა და მთავართასა, ყვანანერისაგანი ჩემ ქვეშე და უბრძანებ მათ და მერჩიან, რაოდენ უმეტესად შენ, რომელი ეგე ღმერთ ხარ, არავისა ხელმწიფებასა ქვეშე, არამედ ყოველთავე უფალი და ხელმწიფე, ყოველივე გმონებს და გმორჩილობს. რამე თუ მე კაცი ვარო ხელმწიფებასა ქვეშე და მყვანანერისაგანი, მსგავსნი ჩემისავე ბუნებისანი, არამედ ეგრეთსა არა წინააღმიდგებიან, რამე თუ ხრქვი მას, წარვედ. და წარვიდის და სხვასა მოვედ. და მოვიდის და მონასა ჩემსა ქმენესე. და ქმნის. რაოდენ უმეტესად შენ ყოველივე ძალგიც, რაითა ვითარცა უფალმან მონასა, ესრეთ უბრძანო სიკვდილსა გინა თუ მოსვლად და მოვიდეს, გინა თუ წარსვლად და წარვიდეს. ხედავა მორწმუნეობასა მისსა.
რამე თუ რომელი იგი უკუანაისკნელ ყოველთა მიერ საცნაურყოფად იყო, ამან აწვე საცნაურყო ვითარმედ აქუსუფალ სახელმწიფებაი სიკვდილისა და ცხოვრებისაი, შთაყვანებად ჯოჯოხეთად და აღმოყვანებად. რამე თუ არა კმაყო სახე იგიერისაგანთაი, არამედ მონაიცა ახსენა უმეტესისა მორჩილებისა სახეთ. ვინაიდან უკვე ესევით არის კეთილისა გონებისა მიერ შემკობილიყო, სამართლად პატივცემული იქნა ქრისტესგან და უმეტესი თხოისათვის ისაი მიიღო, რამე თუ მოვიდა თხოაც სიმართლე ხორციელი მონისათვის ისაი და მკვიდრობაი სასუფეველისაი მიიღო და წარვიდა. ჭეშმარიტად მისზე და აღესრულა, ვითარმედ, ეძიებდით სასუფეველსა ღმრთისასა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. მათე 6:33 რამე თუ ვინაიდან დიდი სარწმუნოებაი და სიმდაბლე აჩვენა. ამისთვის უფალმან მისცა მას სასუფეველი და შესძინა კურნებაი მონისაი მისისაი, და არა ამით ხოლო ჯერითა პატივსცა, არამედ რომელ გამოაჩინა, თუ ვინ განისხმიან სასუფეველისაგან და იგი შეიყვანების. რამე თუ ამიერო ყოველთა ეუწყების ვითარმედ სარწმუნოებისაგან არს ცხოვრებაი და არა საქმეთაგან სჯულისათა, ამისთვისცა არა ჰურიათა ხოლო, არამედ წარმართაცა ნიჭი ესე დიდი მიეცეს და უფრო ისღამათ, ვიდრე ამათ. რამე თუ ამას მოასწავებს უფალი ვითარმცა იტყოდა. ვითარმედ, არა თუ ამასზე და ხოლო ყოფად არს ესე, არამედ ყოველსავე სოფელსა ზედა აღსრულებად არს. რამე თუ ვინაიდან მაშინ წარმართთაგანიცა მისდევდეს მას გალილეაით, ესე სიტყვანი წარმოთქუნა. რაითა წარმართთაგანთაცა სასოებაი ცხოვრებისაი მისცეს და ჰურიათაცა ზუაობაი დაამხუას. ხოლო რაითა არასრულიად დაბრკოლებას სცეს მათ, არა შემოიღებს განცხადებულად სიტყვას ამას წარმართთა წოდებისასა, არამედ მიზეზი მიიღო ასის თავისა მისგან, და ეგრეცა არავე თქვა განცხადებულად სახელი წარმართთა იქ ვითარმედ, მრავალნი მოვიდნენ წარმართთაგან. არამედ მრავალნი მოვიდენო აღმოსავალით და დასავალით, რომელესე წარმართთა მოსწავება იყო, დაღაცა თუ ცხადად არა სახელსტო მათ არა დაბრკოლებისათვის ჰურიათა ისა. რამე თუ ამისთვის სასუფეველსა რაი ახსენებდა სახელი აბრაჰამისი შორის შემოიღო, რაითა უმეტესად ეთქიმნოს გული ჰურიათა, ეს მას რაიც იახთა მისთაგან განვრდომაი, რომლისა მიმართ იყო ყოველი სიქადული მათი, ვითარცა ნათლისმცემელი ეტყო და ვითარმედ, ნუ იტყვით, მამა იგვივის აბრაჰამ. მათე 3:9 ამისთვის უფალი განვრდომასაც იახთა მისთაგან აუწყებს რომელესე დიდ არს სხვევაი მათზე და ერთად რომელ განვარდეს და მეორედ რომელ მათ და განჩემებულისა და განწესებულისაგან იქნა განვრდომაი. ხოლო წარმართთა სიხარული ორ კერძოვე იქნა, რამე თუ მიემთხვინეს კეთილთა რომელთა მიმთხვევასა არა მოელოდეს. ხოლო ძედ სასუფეველისა ჰურიათა უწოდა რომელთა და განმზადებულიყო სასუფეველი, არამედ მათ უცხოყვნეს მისგან თავნითვისნი, რამე თუ მათ და მოცემულიყვნეს წიაღნი აბრაჰამისნი, არამედ განცვიეს უბადრუკნი და წარმართთაგანთა მორწმუნეთა ინახი დგეს სასუფეველსა ცათასა. ვინაიდან უკვე განჩინება იყო სიტყვა იგი და უწყება იყო ფადისა იმის, ამისთვის დაამტკიცა სიტყვაითვისი აღსრულებითა მით სასწულისაითა, ვითარცა იგი სასწაულთა მათ, აღსრულებითა მის მიერ პირველად ქუმულთაითა სარწმუნო ყოფს. რამე თუ უკვე თუ ვინ ურწმუნო იქნებოდის აღწერილთა მათ სასწაულთა, გულისხმოყოს უცდომელი იგი აღსრულება იმის მიერ წინაესწართ ქუმულთაი და ჰრწმენეს ყოველივე. და კვალად წინაისწარმეტყველება ისასწაულთა მათგან სარწმუნო იყო მაშინ მხილველთა მათ. ამისთვისცა უფალმან პირველ თქუნა სიტყვანი ესე და მერმე განრღვეული იგი განკურნა, რაითა ხილულთაგან ყოფადი სარწმუნო ჰყოს. და hrქვა ასის თავს ამას, წარვედ და ვითარცა გრწმენა, გეყავ შენ. და განიკურნა მონა იგი მისი მას დღესაშინა. ერთითა ჯერითა ყრმასა მასცა სიმართლე მისცა და ასის თავის სრულიად სარწმუნოებად მოიყვანა სასწაულითა მით.
და ჭეშმარიტად საკვირველი ხომ მწრაფლი იგი კურნებაი, ვით არ განრღვეული და სიკვდილად განწირული მეხსა შინა მთელი აღდგა. ეგრეთვე კეთრონისა მისთვის წერილ არს მეხსეულად განწმიდნავ, რამე თუ არა კურნებანი ხოლო იყვნეს განსაკვირვებელ, არამედ წამსა შინა თვალისასაც აღსრულება ისასწაულთა იმათ, რომელეს სრულიად უგულისხმოთაცა შემძლებელიყო გულისხმის ყოფად. ხოლო არა სასწაულთა მიეროდენ წინა უყოფდა უფალი სარგებელსა, არამედ რომელ იგი სასწაულთა საქმისა თანადაუცხრომელად სიტყვასა წინა დაუდებდა სასუფეველისასა და ყოველთა მოიზიდვიდა თავისათვის ისა მომართ, რაითა შეიყვანეს სასუფეველად. რამე თუ რომელთა განგდებასა მიერ უთქუმიდა, არა ამისთვის უთქუმიდა, რაითა განყარნეს, არამედ რაითა შიშითა მით მოაქცინეს ბოროტთა საქმეთაგან. ხოლო უკვე თუ სიტყვათა მათგან არარაი სარგებელეყო, მათი სამის უკეთურებისა იყო ცთომაი და ყოველთა რომელნი მათსა მას უკეთურებასა მიემსგავსებიან, რამე თუ არა ჰურიათა ხოლო შეემთხვია ესე, არამედ მრავალთა მორწმუნეთაგანცა. რამე თუ იუდაცა ძეთაგან სასუფეველისათა იყო და ესმა მასცა მოციქულთა თანა, ვით არმედ, დასხდეთ თქვენ 12-თა საყდართა, მათე 19:28, არამედ მიიქცა და იქნა იგი შვილგეჰენისა. ხოლო ჰინდოი იგი საჭურისი დედუფლისა მის ჰინდოეთისაი, უცხოთესლი და ბარბაროზი, მოვიდა აღმოსავალით და დასავალით და ღირს იქნა აბრაჰამის თანა, ისაკისა და იაკობისა. შეადარე საქმე 8, 27, 29. ესე საქმეაცცა ჩვენზე ფრიად იქნების, რამე თუ იტყვის ვით არმედ, მრავალნი იყვნენ წინანი უკუანა და უკუანანი წინა. მათე 19:30 ამისთვის ესრეთ იტყვის, რაითა არცა ცოდვილნი სასოწარკვეთილიყვნენ, ვით არ მცა ვერეძლო მოქცევად, არცა რომელთა ეგონოს დგომაი, უდებიქმნენ, ვით არ მცა არღარა შეემთხვეოდა დაცემაი. ამას იოანეცა წინაითვე ქადაგებდა ვით არმედ, შემძლებელ არს ღმერთი ქვათა ამათგან აღდგინებად შვილად აბრაჰამისა, მათე 3:9, არამედ მან, ვით არცა მონამან, ესრეთ განცხადებულად არა თქვა, ხოლო ქრისტემან, ვით არცა უფალმან და მეუფემან. განჩინებით ბრძანა, ვით არმედ, მრავალნი მზის აღმოსავალით და დასავალით მოვიდოდიან და ინახიდგმიდან აბრაჰამის თანა და ისაკის თანა და იაკობის თანა. ხოლო ძენი სასუფეველისანი განითხინენ ბნელსა მას გარესკნელსა. მონიყოს ტირილი და ღრჭენა იქბილთაი. მათე 8:11, 12. სწავლა იყო, ვით არმედ არა უხმს მდგომარესა ვიდრე აღსასრულად მინდობაი თავისათვის ისაი, არცა რომელი დაეცეს, უხმს სასოწარკვეთილებაი. ამისთვის საყუარელნო, ნუნცა ვინ მინდობილ არს თავსათვისა, არამედ სიტყვასა მას მარადის ვიტყოდით, რომელი ჰგონებდეს დგომასა ეკრძალენ, ნუ უკვე დაეცეს. პირველი კორინთელთა მიმართ 10:12. ნუცა კვალა დაცემულნი ესე და ქვემდებარენი ცოდვათა შინა წარვიკვეთ სასოებასა, არამედ ვიტყოდით, ნუ უკვე დაცემული იგი არა აღდგისა, იერემია 8:4. რამე თუ მრავალნი სიმაღლესა ცათასა მისწუთეს სათნოებითა და ყოველივე მოთმინებაი უჩვენეს ფთათა შინა და უდაბნოთა და არცა თუ ძილსა შინა თავსიდერდეს ხილვად დედაკაცისა და მერმე. უდებიქმნეს და დაეცნეს და მღვიმესა მას ცოდვისასა შთაცვიეს. სხვანი კვალა დუფსკრულთაგან ჯოჯოხეთისათა ზეცისა სასუფეველსა მიიწინეს და შებრალულნი აურაცხელითა ცოდვითა მოქალაქობასა მას ანგელოსთასა მიიცვალნეს და ესოდენისათნოებაი აჩვენეს, ვიდრე ღაეშმაკთა განასხმიდეს და მრავალთა სასწაულთა იქმოდეს. და ამის საქმისა სახითა სავსე არიან წერილნი, სავსე არს ყოველი სოფელი. ამისთვისცა მრავალნი მეძავნი და მემრუშენი და ჩუკენი პირსა დაუყოფენ მანიქეველთა, რომელნი იგინების მყოფელნი არიან ეშმაკისანი და იტყვიან, ვით არმედ უკეთურებაი შეუცვალებელ არს და სასოწარკვეთილ ყოფენ ყოველთა, რომელნი ისმენდნენ მათსა და ფრიადსა შფოთსა შემოიღებენ კაცთა შორის, რაითა მცა არავის შეუნდეს მოქცევა ცოდვისაგან უშჭულოთა მათ და უღმრთოთა.
არამედ ჩვენ გულისხმობთ მრავალღონეობა ეშმაკისაი და ვისწავლთ ქრისტესგან და ყოველთა წმინდათაგან და თვითბუნებითისა მებრძესისაგან და რჩულთა მათგან სოფლიოთა. რამე თუ ყოვლით კერძო ჩანს განცხადებულად ვითარმედ მოციქულნი ეშმაკისანი არიან, რომელნი იტყვიან, თუ უკეთურებაი შეუცვალებელ არსს და მსგავს მათსა არიან, რომელნი იტყვიან, თუ შობასა კაცისასა შეუდგს სათნოებაი გინა უკეთურებაი. ამისთვის ესე ყოველი საეშმაკონი გულის სიტყვანი განვიოდნეთ ჩვენგან და გულისხმობთ ვითარმედ სათნოებაიცა და ცოდვაიცა ნებასა ჩვენსა არსს და ვინაიცა გვენებოს მივალთ. რამე თუ უკვე თუ ვინებოთ მოგცევაი ბოროტისაგან და ქმნაი კეთილისაი, არავინ არს დამაყენებელ ჩვენ და ვერც არა იძალულს ეშმაკსა დაბრკოლებად ჩვენ და რამე თუ უძლურ არს იგი ძალითა ქრისტესითა და შეურაცხ, ვითარცა წერილ არს ვითარმედ, მტერისა მახვილსა მოაკლდა სრულიად. ფსალმუნი 9:7 და კვალად უკვე თუ გვენებოს მიცემათ თავნი ჩვენი უკეთურებასა, იძულებით და უნებლიეთ ღმერთი არა დაგვაყენებს, რამე თუ თვითმფლობელად დახბა და ბუნებაი პირმედ ყველთაი. ვინაიდან უკვე ესე ესრეთ არს და არა არს ცილობაი, შევიკრძალნეთ თავნი ჩვენი სვლადი წროსა მას გზასა სათნოებისასა შიშით და სასოებით, შიშით ორ კერძოთა მათ კაპანთათვის, ხოლო სასოებით წინამძღვრისა მის ჩვენისა ქრისტესთვის. ვიდოდით ფრთხილად და მღვიძარეთ რამე თუ უკვე თუ ვის მიერულოს უდებებით, დაცემად არს ანუ მარჯვენით, ანუ მარცხენით. არა ხედავთა დავით წინა ისწარმეტყველსა, ვითა როდეს იგი მცირედ უდებიქნა, მეხსეულად შთავარდა მთხრებსა მას ცოდვისასა, გარნა ადრე აღდგა მადლილთა ღმრთისაითა. აც უკვე, კაცო, ნუ ამას ხოლო ხედავ, თუ ცოდა, არამედ იგი განიცადე, ვით არ განიბანა ცოდვა იგი, რამე თუ ამისთვის აღწერილ არს საქმე იგი, არა თუ რაითა დაცემა იმისი იხილო, არამედ რაითა აღდგომა იმისი გიკვირდეს და ისწაო. თუ ოდეს შენცა შეგემთხვიოს დაცემა იქ ვით არ გიღირს აღდგომად. რამე თუ ვითარცა მკურნალნი გამოარჩევენ ძნელოვანთა სნებათა და აღსწერენ ღონესა კურნებისა მათისასა, რაითა განაწესონ რაი უძნელესთა კურნებაი უდარესთა ადვილად მძლე ექმნენ. ეგრეთვე ღმერთმა განაწესა დიდთა მათ ცოდვათა სინანული და უბრძანა წმიდათა და აღწერათ, რაითა ისწაონ კაცთა მცირეთაცა ზედა ეგრეთ ხმარებაი სინანულისაი, რამე თუ უკვე თუ დიდთა მათ ეპოების ადვილად კურნებაი. Რავდენ უფრო ისხა უდარესნი ადვილად განიკურნენ სინანულითა, ვინებოთ თუ ვიხილოთ უკვე ვით არ მოუძლურდა, ანუ თუ ვით არ განიკურნა ნეტარი იგი. რა იყო სახე სნეულებისა მისისაი? ბრუშებაი და კაცის კლვაი, რამე თუ არა მრცხვენის ხმითა მაღლითა თქუმად ესე. უკვე თუ სულმან წმიდამან ბრძანა ურცხვინელად აღწერად საქმისა მის, მე რაისათვის მცავ ფარვიდი? და უფრო ისხა ამას ვიტყვი ვითარმედ, რომელნი საქმესა ამას ფარვიდენ, იგინი უმეტესად ფარვენ სათნოებასა მისსა, რამე თუ არა ესრეთ გამოაჩინებს ახოვნებასა მისსა ბრძოლა იგი გოლიათისი ვით არ წინამდებარე ესე საქმე. და ნუ გიკვირს ესე, რამე თუ ამისთვის განვადიდებ ცოდვასა მას, რაითა უაღრესად გიჩვენო ძლევა იმისი. რაი არს უკვე განდიდება იმის ცოდვისაი? სათნოებაი კაცისა იმის. რამე თუ არასწორად განიკითხვის ყოველთა კაცთა ცოდვაი, არამედ ძლიერნი ძლიერად განიკითხნენო. სიბრძნე სოლომონისა 6:7 და რომელმა იცოდის ნებაი უფლისათვის ისაი და არა ყოს იგვემოს ფრიად. ლუკა 12:47 საცნაურ არს უკვე ვითარმედ უმეტესი გულისხმის ყოფაი უმეტესისა ტანჯვისა მიზეზ ექმნების გარდამავალთა მცნებისათა. ამისთვის უკვე თუ მღვდელმა სწორად სხვათასა ცოდოს, არა სწორად მათსა მიეხადოსო სასჯელი, არამედ ფრიად უძვირესი. ნუ უკვე გიკვირს ვით არ ესე განვადიდებ ბრალსა მის მართლისასა და ჰგონებთ, თუ ძნელ არს სიტყვაი ჩემი და უგზოსა ვალმე.
გარნა რაოდენცა ესევ, უმეტესად გამოვაჩინებ. ქებასა დავითისსა. რაი არს უკვე სხვა უმეტესი განდიდება იბრალისა იმის. ჰე არს სხვაიცა აღორძინებაი, ვითარცა იგი კაცის კლაი კაინისი უმეტეს სხვათა იყო, რამე თუ არა უცხოი ვინ მოკლა, არამედ ძმაითვისი, რომელსა არა ევნო მისდა, და რამე თუ პირველ ყოველთასა მოიპოვა ესე ბოროტი, ეგრეთვე აქაცა უძვირეს იყო ესე კაცის კლაი, ვიდრეღა სხვათა კაცთაი, ერთად რამე თუ არა ლიტონი კაცი იყო, რომელმან ბოროტი იგი ქმნა, არამედ წინა ის წარმეტყველი, ღირსქმნული მადლსა მასულისა წმიდისასა და მეცნიერი ყოველსა კეთილსა და ბოროტსა, მეორედ, რომელ არა თუ მტერი და მავნებელი მოკლა, არამედ კაცი რომელსა არა რაიევნო მისდა და უფრო ისხავნებულიყო მის მიერ, და არა კმა ეყო ერთი იგივნებაი, მისლვაი მეუღლისა მისისა, არამედ მოკლა იცა დაურთო, მესამედ ჰასაკსაღა სიბერისასა ქმნა ესე, რომელ უმეტესად აღმოორძინებელიყო ბრალისა მისისა. იხილეთა, ვითარ არა ვხრიდე მართალსა მას თქუმად სიდიდე ცოდვისა მისისაი. გარნა ამას ყოველსა ზედა მინდა, რაითამცა იყო ვინაც აქა მანიქეველთა ანუ მარკიანელთა ცვალებისაგანი, რაითა უძლიერესადმცა დაუყავ პირი მათი. იგინი იტყვია ნიმრუშა და კაც კლაო, ხოლო მე უმეტესად აღოორძინე ცოდვა იმისი პატივისა მისისათვის და ჰასაკისა და სხვისა მრავლისა. არამედ ამას ყოველსა ზედა უსაკვირველეს არს საქმე ახოვნებისა მისისაი, რომელ უფსკრულსა რაი ცოდვისასა შთავარდა, არა დაიხსნა, არცა წარიკვეთა სასოებაი, არცა მოუძლურდა ესე ვითარისა მის სასიკუდინოისა წყრულებისაგან. არამედ მეხსეულად აღდგა და ფრიად უძლიერესად მოწყლა მომწყვლელი იგი მისი ეშმაკი. და მსგავს იყო საქმე იგი მხედარსა ახვანსა, რომელიც შევიდის წყობად ბარბაროზისა ვისმე, და სცის ბარბაროზმან მან ჰორლითა გულსა მისსა ანუ ღვიძლსა და დასცის, და მეხსეულად დაურთის მეორე წყრულებაი, უძვირესი პირველისა. ხოლო ახვანი იგი დაეცის რაი ესე ვითართა მათ სასიკუდინეთა წყრულებათაგან და ყოვლით კერძო შებრალულ ან სისხლითა, არა დაიხსნის, არამედ ახლდის და სცის מחვილითა მკვლელსა მასთვისა და მყის მოაკუდინის და აღსწუარცის საჭურველი მისი და ძლევით შემოსილი მიიქცისთვისთა მიმართ. ეგრეთვე აქა რაოდენიცა სიფიცხეს თქვა წყრულებათა დავითისთაი, ესოდენ უსაკვირველესად გამოაჩინებ სულ სამისსა, რამე თუ უძლო ახოვნად აღდგომაი და ყოვლისა მის მბრძოლთა განწყობილისა იღოტება და ბოროტისა მის ერისთვისა მათისა მოკლად. იციან ესე საქმე, რომელნიცა ძნელოვანთა ცოდვათა შთავრდომილარია. რამე თუ არა ესრეთ ახვანი და ძლიერი სახმარ არს სული მართლიად მსრბოლთათვის და დაუბრკოლებელად მავალთა, რამე თუ ესე ვითარსა მას მოგზაურობასა აქვს სასოება იგი კეთილი თანამავალად და შრომისა მის აღმასუბუქებელად და უმეტესისა გულს მოდგინებისა მიმცემელად. ვითარ იგი უხმსფრიადი სიმხნე და გული აღსებული სიქველითა დიდითა, ოდეს შემდგომად მრავლისა ძლევისა და გვირგვინოსნობისა შემთხვევს ბოროტი დაცემაი და მის ყოვლისა სიმდიდრისაგან ცარიელი დაშთეს, რაითა კვალად უცონელად ხელყოსთვისა მას საგრობასა საგრობად. და კვალად პირველითგან იწყოს ჭირით და ოფლით სვლად და სიმდიდრე იგი წარწმედული მრავალწილად მოიგოს. და ამის საქმისა სხვაიცა სახე შემოვიღო, გულის ხმა ყავ ვითარმცა იყო ვინმე ნავეთ მოძღვარი, რომელმან თავსიდვა შრომა იფრიადი და წარვიდა ქვეყანათა შორთა და აღავსო ნავი დიდი სიმდიდრითა ფრიადითა, მრავალთა ღელვათა ებრძოლა, მრავალთა ნიავქართა წინა აუდგა, მრავალთა ავასკთა მძლე ექმნა და მოიწია რაი ქალაქსა მას სამეუფოსა და ენება საფასისა დიდ ძალისა შეღება ისახეთ თვისად, პირსა წინაშე ნავსადგურისასა შემოსრა ნავი იგი დიდი და წარწმიდა ყოველივე სიმდიდრეთვისი წყალთა შინა და ძლით შიშველი განვიდა ხმელად. აც უკვე თუ ესე ვითარი იგი არა კაცი იყოს მხნე და სულ გრძელი, იკადრამცა მერმეღა ნავისა მოგებად და კვალად ზღვათა ბრძოლად და კვალად სიმდიდრისა მორეწად. ნუ იყოფინ.
უკვე თუ მცონარი იყოს და სულ მოკლე აღირჩევს თხოვასა-პურისასა, ვიდრეღა კვალად შეკადრებად პირველსავე სიძნელესა. ხოლო ახოვანმა და გონიერმა მენავეთ მოძღვარმან კვალად ხელხვის ხელოვნებასათვისა სასოებით აღმრთისაითა და შეეწიის ღმერთი და ორწილად განამრავლის სიმდიდრე იგი, რომელ წარწმიდა, ანუ მრავალწილადცა. ეგრეთვე ქმნა ნეტარმა დავით, შეემთხვია დაქცევა ინავისა მის სულიერისა იქ შემდგომად ბევრეულთა მათ შრომათა და ოფლთა და არავე დაიხსნა უსასოებითა. არამედ კვალად ნავი იგი აღაგო და აფრანი აღუპყრნა ნიავსა მას სულიერსა და საჭენი ხელად იხუნა და პირველივე შრომაი თავს იდვა და შეიკრიბა სიმდიდრე მიუთხრობელი. და რაოდენი საქმე აიძულებდა მას სასოებისა წარკვეთად. პირველად სიდიდე იგი ცოდვისა იმის, მეორედ რომელ არა სიჭაბუკესათვისა შეემთხვია, ოდეს იგი უმეტესად შეეძლო სინანული, არამედ ჟამსაოდენ სიბერისასა, მესამედ რომელ ესოდენი სიმდიდრე სათნოებათა იწარწყმიდა რაოდენი მოეგო სიჭაბუკესათვისა, ოდეს მწყსი და სამწყსოსა, რაოდენი იღუაცა გოლიათის მიმართ სახელისათვის ღმრთისა, რაოდენი სათნოება იაჩვენა საულის ზედა, რამე თუ სულ გრძელება იგი სახარებასა შინააღწერილი და ძვირუხსენებლობა იაჩვენა მის ზედა, რაოდენ გზის მტერი თვისი ხელთ იგდო და არა ავნო მას, არამედ აღირჩია დევნულებაი და ქვეყანითი ქვეყანად სიუტოლაი, ვიდრეღა უჯეროისა მის და უსამართლოდ მტერისა თვისისა, რომელი ეძიებდა მას მოკლად, ნაცვლისა მიგებად. და შემდგომად მეფობისა მრავალი იყო სათნოებისა მისისა სიმრავლე და ამას ყოველსა ზედა მადლი იგი წინა წარმეტყველობისაი და ყოველთა მიერ დიდებაი სათნოებისა მისისაი. ესე ყოველი მიზეზ იყო დახსნად გონებისა მისისა ცოდვასა მას ზედა, არამედ ესე ყოველნი ისარნი მტერისანი მის და დასობილნი სიმხნით აღმოიწვადნა და გულსავე მტერისასა დაასვნა. და ესოდენ განაბრწყინვა სულითვისი ესოდენ წმიდაყო, ვიდრეღა შემდგომად სიკვდილისა ნაშობთა მის და ცოდვისა მლხინებელიყო ღმერთი მისისა მის სათნოებისათვის. და ვითარცა აბრაჰამისთვის იტყო და ეგრეთვე და უმეტესად დღა ამისთვის თქვა ღმერთმან, რამე თუ აბრაჰამისთვის ესრეთ იტყვის, მოვიხსენე აღთქმაი ჩემი აბრაჰამის მიმართ, გამოსვლა 2:24, ხოლო აქ არა აღთქმაი ახსენა, არამედ ესრეთ თქვა, დავითისთვის. მონისა ჩემისა ხელისამპყრობელ ვექმნე ქალაქსა ამას. მეოთხე მეფეთა 19:34. და სოლომონ შემდგომად ესე ვითარისა მის ცოდვისა, რომელ ცოდა, ხსენებისათვის სათნოებათა დავითის და არა განაგდო მეფობისაგან. და ესოდენ იყო დიდება იმისი, ვიდრეღა პეტრე მოციქული შემდგომად ესოდენთა წელთა ეტყო დაერსა ვითარმეთ, ჯერ არს განცხადებულად თქმად მამათ მთავრისა დავითისთვის, რამე თუ აღესრულა და დაეფლა. საქმე 2:29 და უფალი ჩვენი იესო ქრისტე ეტყო და რაი ჰურიათა გამოაჩინებს, ვითარმეთ შემდგომად ცოდვისა მის ესრეთ მოეცა კვალად მადლი სულისა წმიდისაი, ვიდრეღა ღმრთებისა მისისათვის წინა ის წარმეტყველებად ღირს იქნა. რამე თუ ენება რაი პირთა მათ ურცხვინოთა დაყოფაი ესრეთ ეტყო და ვითარ დავით სულითა ხადის მას უფლით და იტყვის, ხრქვა უფალმან უფალსა ჩემსა, დაჯედ მარჯვენით ჩემსა, მათე 22:43-44. ესე ყოველი კმა არს გამოჩინებად სათნოებათა მის ნეტარისათა, რამე თუ რომელი ღმერთმან განამართლოს, ვინ არს დამსჯელ მისა. ხოლო გნებავს თუ თითოეულად მოღვაწებისა მისისა ცნობათ, რომელი შემდგომად ცოდვისა მის აჩვენა, იხილოთ იგი წიგნსა შინა მეფეთასა და წიგნსა შინა ფსალმუნთასა. მუნ იხილოთ კადნიერებაი მისი ღმრთისა მიმართ, სიყვარული, ერთგულებაი, ვიდრე აღსასრულამდე კეთილის მოყვარებაი. კვალად წიგნსა შინა ფსალმუნთასა იხილოთ, რაოდენი გლოვაი აჩვენა, რაოდენი სინანული, ცრემლნი მისნი იყვნენ საჭმელმისა დღე და ღამე, დამაშურალიყო მარადის სულ თქუმათაგან ცრემლითა თვისითა სარეცელსა თვისა და ჰბანდა, შეემოსა მას ძაძაი, ნაცარსა,
ვითარცა პურსა ჭამდა მწუხარებისაგან და სასუმალსათვის საცრემლთა თვისითა განზავებდა, დამაშურალიყო ღმრთისა მიმართ ღაღადებითა, დასრულიყო ხმა მისი ხმითა კუნესისა მისისაითა, შემხმარიყვნეს ხორცნი მისნი ძუალთა მისთა, მუხლნი მისნი მოუძლურებულიყვნეს მარხვისაგან. რამე თუ ფრიადისა გლოისაგან დაავიწყდებოდა ჭამად პური მისი. აც უკვე საყუარელნო, რომელთა წინაგვისხენ ესოდენი ესე სახენი კეთილისანი, განვიფრთხოთ და ვისწრაფოთ არა დაცემად. უკვე თუ კულა შეგვემთხვიოსსა და დაცემაი, ვისწრაფოთ არა დადგრომად დაცემასაშინა. რამე თუ არა თუ ამისთვის წარმოგითხარ სახე ესე დავითისი რაითა უდებებად მოგიყვანე, არამედ რაითა უმეტესი შიში გაქონდეს. რამე თუ უკვე თუ დავით მცირედ უდები-ქნა, ესე ვითარნი წყლულებანი შეემთხვინეს, რაიმე იყოს ჩვენ და რომელნი ესე მარადღე უდებებასა და დახსნილობასაშინა ვართ. ნუ ამას ვხედავთ, თუ იგი დაეცა და აღდგა და ადვილად გვიჩნს საქმე ესე, არამედ გულისხმოვყვნეთ შრომანი იგი სინანულისა მისისანი, ვითარ მეფე ძაძასა შეიმოსდა, ვითარ დაუცხრომელად ტიროდა, ვითარ დაუცადებელად სულთი თქუმიდა. ვითარ ტკივილისაგან გულისა ჭამადიცა დაავიწყდებოდა, ვითარ ექმნეს ცრემლი საჭმელად მისადღე და ღამე. უკვე თუ მას ესოდენი ჭირი და შრომა იეხმარა, ვითარ მევცხონდეთ ჩვენ, რომელნი ესოდენთა ცოდვათა თანამდებნი ვართ და ესრეთულმობელად ვიქცევით. რამე თუ რომელსა მრავალნი აქუნდენ სათნოებანი, ადვილად უძლის დაფარვად ცოდვისა ერთისა ანუ ორისა, ვითარცა იგი კეთილად აღჭურვილსა ვერ მსწრაფლ განეწონების ის არის, ხოლო შიშველსა სადაცა ეცის, ყის განეწონის. აც უკვე საყუარელნო, რაითა არა ჩვენცა ეგრეთ შემემთხვიოს ავიჭურნეთ კეთილთა საქმეთა მიერ, მოვიგოთ სინანული მხურვალე და ყოველნი ცოდვანი ჩვენი განვიბანეთ. რაითა აღვასრულნეთ დღენი ჩვენი ნებასაშინა ღმრთისასა და ღირს ვიქმნეთ მიმთხვევად საუკუნესა მას ცხოვრებასა, რომელსა ღირსმცა ვართ მკვიდრყოფად ჩვენ ყოველნი მადლითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისაი არს დიდებაი და სიმტკიცე თანამამით და სულით წმიდით ურთაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამენ.